ჩვენ დასრულდება, ალბათ ამ ჩვენ ამ შემთხვევაში დასრულს რა სტატუსის ქვეშ იქნება ეს აუდი, რომელიმე IP-ის ქვეშ იქნება, ცალკე IP შეიძლება თუ აი რა გადაწყვეტილებას აპირებს ამოსულობელი ხელისუფლება, იმიტომ რომ ზოგადად ჩვენ და ვიცოდეთ ზოგადად რა სტანდარტებს ყოფას განაცხადო ჩედოვი ვიკუთა, იმის ამას მისი მარკვა, მისი მენეჯმენტი, მისი სხვადასხვა საკითხები დამატებით რა თანხი მობილიზაციას გამოიწვევს ადგილობრივი ბიუჯეტში. ეს დაახლოებით ადგილობრივი ბიუჯეტს რა გაუჩნდება, ეგ ამაზე დაფიქრი მერიას არ. აა ნაუჩი მერიას ეკნება, რომ ჩვენც არა ეს ინფორმაცია ამეთოთ ცნობილი და გამოიწვევს სამწუხაროდ. შეიძლება ი ოლიმპიური და სტანდარტების ბაზები, რომელიც ხალხჭიდება და ზოგადად ინსტრუმენტების ამაღლებისთვის ასეთ ხალხჭიდება ქუთაის. შესაბამისად, დანარჩენი ხარჯები, რომელიც არსებული ბასენის მოხმარებით შეიძლება გაიწვიოს, შესაძლებელია შემდეგ დავთვალოთ, მთავარია მიზანი, ჩვენ ხალხჭიდება და ამ მიზნის შესრულებისთვის ახარჯიც არ უნდა იყოს გასაწევი უკვე გაზეთში. ყველა საჭიროა კითხვის კიდობის მიშვა. მე ნახო ეს ფერი შობილია. რასაც და რაგონის აუ ამიტომ რა საკითხი საუბრობ და გაკეთე. სხვა თურმე მე შეკითხვა სხვა შეკითხვის მე შემიძლია გავიდე და ხედიობა. მე სხვა რაღაცას ვარ. თქვენს როგორც საქართველოს თავმჯდომარე მოარგო, უბრალოდ პასუხისმგებლობა გეკეთება და გარკვეულწრო კოორდინაციას უწევთ ეს საკითხებს. დაახლოებით გარიჩით იქა სტატუსი მაგალებელი. მე თვითონ უნდა იცო. ამაზეა საუბარი. თქვენი გასული შეიძლება. ანცაკი არის საქმე. ან არის მაგალებელი. აა რა საკითხი. და პლუსა ეს სამი ივნისს უნდა დასრულდეს, ორშაბათი დღეა, სამი ივნისს უნდა დასრულდეს და დიდი ალბათობით უნდა გვყავდეს გამარჯვებული და ჩვენ გვეცოდინება პროექტის დასრულების შემდეგ ყველა კითხვაზე გვექნება პასუხი თანხის რაოდენობაზეც და ასე შემდეგ ყველას. არა, რამოდენიმე აუზი გვაქვს. ოლიმპიური სტანდარტები რასაც ითვალისწინებს, შეიძლება რაღაც გამორჩეს ჩამონათვალში, მაგრამ ყველაფერს ითვალისწინებს, მოკლედ ის გასახდელებია თუ რაც არის, გვაქვს გადმოსახტომი საშუალებები ჩვეულებრივად ისე როგორც ოლიმპიური სტანდარტი ითვალისწინებს, ესა გვაქვს მოთხოვნა ტექნიკურ დავალებაში და 3 მეტრ ნახევრიდან იწყება და გადავდივართ აი სულ მცირე პატარა ბავშვებისათვის, გვაქვს კიდე რაღაც ცალკე სივრცე მოწყობილი 50 მეტრი 25 მეტრზეა ესეთი გარე პერიმეტრი, რომ დავახასიათოთ და შიგნით განსხვავებულად იქნება, უბრალოდ დამოკიდებული არის არქიტექტორის ხედვაზე, როგორ დააპროექტებს, უბრალოდ ერთი არის კიდევ მეორდები, რომ უნდა დააკმაყოფილოს სტანდარტები საერთაშორისო ოლიმპიური.